ამ ეპიდემიის შემდეგ, თუ კი ეს ეპიდემია ოდესმე ჩაივლის საერთოდ, ვეღარასდროს ვეღარ იქნება ისეთი, როგორც იქამდე იყო, ხო? კი არა, ვიღაცები ამბობენ, რომ ჩვენ სამუდამოდ უნდა დავიმშვიდობოთ ხელის ჩამორთმევის ტრადიციას. Mă inspecti zălian armăcare, smartali gătit, într-o eli chamurtmeva mi-parz, mi-parz adamiane bine, martan comunicația, da mi-parz comunicația, se poate povelguari taudat fiz gareșe. Mai întâi mai întâi eroticul mașină pe scenă și nu gata idan se facem națcans, magram am și amone psodesat fiat să zvei sau vreodată mai întâi mai întâi ca pipăte unda meket. Mitomedes roța pipăte miketie, satoles vreodată miketie, pentru roța satoles ar miketia. Mașina absolut normală. Este cu entuziasm pe stare nici nu s-a făcut. Dar când văd anii, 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 არსებობს ისეთი ცნება storytelling-ი, რომელსაც თუ არ ვცდები მინდია არაბულმა ქართულად ქართულ სიტყვიერებაში მოუძებნან, ჩემი აზრით ძალიან ზუსტი შესატყვისი ამბავთ თხრობა. Არის ესეთი ძალიან დიდი და კარგი ავტორი სახელად მარგარეტ ეტვუდი, თუ წაგიკითხავთ მისი რომელიმე წიგნი შეგიძლიათ რომ თავი დამიქნიოთ, ვისაც მე ხარ ხედავთ, მას აქვს საერთოდ მხევლის წიგნი დაწერილი, ეგრეთ წოდებული Handmaid's Tale, ან თუნდაც ბრმა მკვლელი და ასე შემდეგ. Და მას აქვს ძალიან ზუსტი რამ ნათქვამი, დაწერილი უფრო სწორად, და მისი ეს ფრაზაჟი ღირს შემდეგნაირად, რომ ჩვენ საბოლოოდ ყველანი გადავიქცევით ამბებად. Და ისეთი პირი უჩანს რო ჩვენ სწორედ ახლა დავაფასებთ მის მიერ ნათქვამ აი ამ ფრაზას. Იმიტომ რომ ნელ-ნელა ყველაფერი კარგავს თავის ფასს. Მაგალითისთვის რო გითხრათ, ფეხბურთელები, რომლებსაც აქვთ მრავალი მილიონი დაზოგილი, ხო? თავიანთ ძალიან მდიდრულ სახლებში შედან. თვითიზოლაციიდან გვერდებიან იმ ადგილიდან, სადაც უამრავი კომფორტული ასე ვთქვათ ნიფტია საკუთარი აუზებიდან ესეთ ხეებში ჩაფლული აგარაკებიდან და შემდეგ მათი ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული live ვიდეოებიც კი ნელ-ნელა კარგავს მაყურებელს. Ანუ უნდა შევთანხმდეთ რომ ეს თაფლობის თვე თვითიზოლაციასთან ნელ-ნელა რთულდება და მძიმდება. ასე ვთქვათ აღტკინებას გძენდა ეს izolația. Poi și cu uțxoxili ჩვენი. Sahidan argvitvnen, argavdiodit ჩვენი pirati, ასე ვთქვათ, პასუხის მგებლობის გამო. Და ეს რაღაცნაირი უცხოხილი იყო ჩვენთვის და მოგწონდა ეს მდგომარეობა. Და წერდით ვიდეოებს, მაშინ დაიწყო სწორედ აი ამ online marketing-მა ძალიან სწრაფი მუშაობა, online ლექციები, online რჩევები, ჩართვები სახლიდან და ასე შემდეგ. Modi gulze helis dadebit, tvkvat ro am qualapers nenela qavli gaubida. Tven upro da upro naklebi khalisit vuqurebt ai am videoebs, upro naklebi khalisit vestrebit ai am online leksieebs, online gakvetileebs. Nenela amovtsuret im filmebis maragi romelta nakhvats gvindoda. Simartle gitkhat ai am tvitizolatsiis dros, me bevr tsigns sasakitkhat. Ver moukide kheli, imitoro რო გითხრათ რომ მეხალისებოდა მეთქი მაგალითისთვის პოსტაპოკალიპტური სამყაროების შესახებ წაკითხვა ან გადაკითხვა მათი მოგატყუებთ იმიტომ რომ რაღაცნაირად ისეთი განცხობა მაქვს რომ პოსტაპოკალიპტური სივრცე ისედაც ნელ-ნელა დგება ხო ჩვენ გარშემო მესმის რომ ჩემი ნათქვამი აბსოლუტურად პესიმისტურია ეხა მაგრამ ადამიანი ზოგადად მიდრეკილია იმისთვის რომ თავისი პესიმისტური ან დეპრესიული განცხობა კიდევ უფრო გაიღრმავოს დეპრესიულად მაგალითად როცა ცუდად ვართ, ვდგებით და ვუსმენთ რატომღაც Radiohead-ს. შეიძლებათ მითხრათ Radiohead-ის No Surprises, რატომ უნდა მოისმინო მაშინ, როდესაც ცუდად ხარ. იმიტომ რომ უფრო ცუდად გახდე, ხო? მაგრამ ჩვენ მიდრეკილები ვართ იმისკენ, რომ აი ასეთი რაღაცები გავუკეთოთ ხოლმე საკუთარ თავს. კი, მე მაგათ ლიტერატურასაც ვერ მიუბრუნდი, წყობრად და კარგად, იმიტომ რომ ვერ ვუდებ გულს. მუდმივად მაინტერესებს როდის დამთავრდება ეს ყველაფერი.
არ ვიცით რო ის დამთავრდება. Da, tu დააკვირდებით, თქვენ მე მართალი გითხრა, არ ვიცი თქვენ სად მოღვაწეობთ, რა საქმიანობთ და ასე შემდეგ. ძირითადი ნაწილი ყოველ შემთხვევაში დაახლოებითი წარმოდგენა მაქვს. Მაგრამ ყველანი უხდებით, რომ თქვენ საქმიანობაშიც კი ძირფესვიანად 180 გრადუსი ჩვა ამბების თხრობის მანერა სახლში თქვენ ოჯახის წევრებთან, შეიძლება ამბების თხრობის მანერა თქვენ მეგობრებთან, თუნდაც ონლაინ, შეიძლება ამბების თხრობის მანერა ეგრეთ წოდებულ დიჯიტალ მარკეტინგში და რა თქმა უნდა შეიძლება ამბების თხრობის მანერა ლიტერატურაში. მოდი ყველა ამ ცალცალკე ამბავზე ცალცალკე ვილაპარაკოთ. Da, ზოგადად ეგრეთ წოდებული ამბავთ თხრობის ძირითად კოზირებზე თქვა 2-3 სიტყვა. Ეხლა მე ყველას ვერ ხედავთ, მაგრამ შევიცდები რომ დაგინახოთ, არ ვიცი ეს როგორ უნდა გავაკეთო. მაგრამ თუ შეიძლება რომ ხელი აწიოთ იმ ადამიანებმა, ვისაც მეგობრებში ყავთ თუნდაც ერთი ადამიანი ონლაინ მეგობრებში არა ისე ზოგადად. რომელიც ძალიან ცუდად ხუმრობს, მაგრამ მიაჩნია რომ ძალიან კარგად ხუმრობს და როდესაც ხუმრობის მოყოლას იწყებს დილიდან. აი დაუშვათ სადღაც შუა დღისას ან საღამოს მას თავს გადახდა რაღაც სასაცილო ამბავი. აი რაღაც სასაცილო, მაღაზიაში შევიდა და სასაცილო რაღაც მოხდა. მაგრამ ის ამბის თხრობას იწყებს დილიდან. და გეტყვით რომ აი დილით გავიღე, დედაჩემა გამაღვიძა. რაღაცა ისე მოხდა და სანამ მივა ხუმრობამდე შენ უკვე არაფერი აღარ გინდა ცხოვრებაში. სიკვდილი გინდა ერთად, აიღო და იარაღი დაიხალო შუბში, რომ ოღონდ ეს დამთავრდეს. ოღონდ ამან დაამთავროს ახლა ეს ლაპარაკი და ნელ-ნელა უქნევ თავს და რაღაც ვითომ იცინი რაღაც და ამ ყალბს იცილსაც ნელ-ნელა გასდის, ხო ყავლე, აღარ გვინდა მოგვბეს და ეს ყველა. ყველას ყავს მეგობრებში ადამიანი, რომელიც ასე იქცევა. იმიტომ რომ მან არ იცის ელემენტარულად როგორ უნდა მოყვეს ამბავს ისე, რომ ჩემი ყურადღება მიიქციოს. ერთ-ერთი მთავარი ამბავთ თხრობაში იქნება ის მეგობართან მოყოლილი ამბავი, თქვენ მიერ მართულ Facebook გვერდზე მოყოლილი ამბავი, თქვენ მიერ დაწერილ ტექსტში მოყოლილი ამბავი, ერთ-ერთი ძირითადი რაც უნდა გააკეთოს თქვენმა ამბავმა, არის ის, რომ ჩემი ყურადღება მიიქციოს ეს, ვინ არის? მაბადიეთ. არ ვიცით თუ არა, თანამედროვე ვაში რა ქვია მარკეტინგში ყოველდღიურად რა რაოდენობის შიგთავსი ანუ კონტენტი იქმნება. ამის დრო არ გვაქვს, მაგრამ რო იცოდეთ, დღეში ყოველ შემთხვევაში პანდემიამდე იქმნებოდა დღეში ქრონომეტრაჟის კონტენტი. სხვა წერტილში ქმნიდნენ ვიდეოებს, რომლებიც რო გადაგებათ ერთმანეთს. რაც შეეხება ტექსტუალურ კონტენტს, ანუ ტექსტად რო წერდნენ კომპანიები, ადამიანები, მწერლები, კოპირაითერები და ასე შემდეგ, დღეში იყო 1 000 000 ნახევარზე მეტი. ეხლა არ ვიცი ვიდეოს ნაწილში ეს შემცირდა თუ გაიზარდა, შეიძლება გაიზარდა კიდეც შიდა, ალბათ გაიზარდა, მაგრამ ტექსტუალურ ნაწილში რო გაიზარდა, ეს თავისთავად ცხადია, ამაზე არავინ არ დავა. ეხლა ხვდებით ალბათ რამხელა კონკურენცია მოდის არგ და საინტერესო ამბებზე. როგორ შეიძლება რომ თანამედროვე სამყაროში თქვენ დავწეროთ ისეთი ამბავი ამხელა ზღვა ინფორმაციაში. ჩვენ შევდივართ Facebook-ზე და ისწრებს რომ პატა იმნაძემ ეს თქვა პირბადეებზე, ვიღაც წერს რომ მარინა ეზუბაია მრევლია სინამდვილეში, კათოლიკოს პატრიარქი ამბობს რომ ჩვენ არ დავიღუპებით, გახარი ამბობს რომ ჩვენ ბალანსი უნდა დავიცვათ. ვიღაცები შიდ იზოლაციიდან რაღაცა კონტენტებს ქმნიან, წერენ როგორ გაატარეს დრო, რა წაიკითხეს, რა წიგნი წავიკითხოთ და საგიჟეთი ხდება მეგობრებო. ჩვენ ტვინს ამდენი ინფორმაცია უბრალოდ არ ჭირდება და ჩვენ აი ესე დაკრაშებს, იშორებთ ხოლმე თავიდან, აი ასე ვიშორებთ აი ამ ინფორმაციასაც, იმიტომ რომ ამდენი ჩვენ ტვინს უბრალოდ არ ჭირდება არაფერში. ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ ვიცი ყველაზე სანდო კონტენტს, ანუ სანდო გრაფიკას, საინფორმაციო გვერდები, სანდო ადამიანები და ვწყობთ ჩვენს ეგრეთ წოდებულ ბაბლში. აგენტოები არ ყავს დაჰაიდებული კონკრეტული ფრენდები და ვიღებთ მათ ინფორმაციას. იმიტომ რომ მათ ინფორმაციას ჩვენ შევეჩვიეთ და მათ ინფორმაციას ვენტობთ. პროაზია.
ეხა მოდი დაფიქრდით იმაზე თანამედროვე სამყაროში როგორ ინფორმაციას ვანიჭებ ჩვენ უპირატეს. ვინმე აქვს ამაზე მოსაზრება, ვიცი რომ გათიშული გაქვთ ისინი, რა ქვია, მიკროფონები, მაგრამ თუ გინდათ ჩართეთ. არ გინდათ. კი ბატონო, მე გეტყვით. ბატონო, გაგვი მეორე კითხვა აბა და როგორ ინფორმაციას ვანიჭებ ჩვენ უპირატესობას თანამედროვე სოფლიოში? ლაკონურად გადმოცემულს მე პირადად. უახლეს და სანტოს. გამარჯობა, შეგიძლია გამორთოთ ეხა მიკროფონები? ლაკონურად თქვით და აბსოლუტურად ყველა ინფორმაციას, რომელსაც მეტნაკლებად ვენდობით და უპირატესობას ვანიჭებთ მოკლე ინფორმაციას. ანუ არის სამყაროში რაღაც მოკლე, რაც არ არის უკი, ხო? რატო არის მოკლე ინფორმაცია საჭირო და მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ცოტა დრო. ძალიან ცოტა დრო. დილით სამსაკურში მივიდიოთ და ან ტაქსიში, ან ავტობუსში, ან მეტროში, სამარშრუტოში ვისხედით და სკროლავდით, ანუ რა ქვია, Facebook-ს. და ხსნიდით მხოლოდ ინფორმაციას, რომელზეც ვიცით, რომ ავტორი ამ ყველაფერს უყვება მოკლედ, ცხარტად, გასაგებად და დაისანდოა. მეტი არაფერი არ გვადარდებს. ანუ თუ მე ვიღაცა, არ ვიცი, ასავალ დასავალი ჩდება და მიწერს ასკვილს იმის შესახებ, რომ ვიღაცა ჩინელმა ძალით გამოიგონა ვირუსი, მე ეს ვირუსი გამოატანა აკლემს, სადღაც მე ეს აკლემი გადმოჭდა რაღაც მატარებელზე და ჩამოვიდა ჩვენამდე, აი ეს ბოდვა მე ეს არ მაინტერესებს, იმიტომ რომ მე ცოტა დრო მაქვს ძალიან და მინდა რომ წავიგითხო მოკლე ინფორმაცია, რომელსაც ვენდო. მარტივია, ამას ბევრი ფილოსოფი მოკლედ გასაგებად ინფორმაცია და ჩვენ ინფორმაცია იყოს სანდო, ამას ჭირდება ოსტატობა. ამაზე მე მგონი თანხმდები, ხო, ყველანი? ეჭვი არავის არ გვეპარება. ეგ მაინტერესებს, რამდენი თქვენგანი წერდით ხოლმე ვაჩი, რა ქვია, სკოლაში თავისუფალ თემებს? ყველანი წერდით, ხო? ეს ის ნიშნები. გამხმარი ხე ჩემს ქუჩაზე. დედა და ესეთი რაღაცები, ხო? და ყველანი გულს უჩუყებდით ხოლმე დამრიგებას, რომელიც მე სამასწავლებლოში შევიდა და ინომ, მაიამ და მეგანმა ძალიან გული სამართლებელი თავისუფალი თემა დამიწერეს. მე მქონდა აბსოლუტური იმედგაცრუება, როცა სკოლაში მოსწონდა ჩემ მიერ დაწერილი თავისუფალი თემები და პირველივე კურსზე დამავალეს რეპორტაჟის დაწერა და ჩემი დათო. ალო, არის აკვინმე? აჰა, ხო, კი ბატონო. ხო, და იმაზე გავჩერდი, რომ ოსტატობა სჭირდება იმის, რომ ჩვენ დავწეროთ ამბავი მოკლედ. ჰემინგუეი იყო, თუ არ ვცდები, რომელმაც თქვა, რომ მოკლე ამბის დასაწერად ბევრი დრო მჭირდებაო, ვიდრე რომანის დასაწერადო. ხო, აბა როგორ არის საქმე? მოკლე ტექსტის დაწერას ბევრად უფრო დიდი ძალისხმევა სჭირდება. და სხვათაშორის ჩვენ ქართველები მცირე პროზაში არასდროს არ ვიყავით ცუდები. ნიკოლ ორთქიფანიძე რო გავიხსენოთ, ნიკოლ ორთქიფანიძე არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ამბის მთხრობელი, მოკლედ ამბის მთხრობელი. არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, სიმართლე თუ გაინტერესებს, რა. აი რომანისტებში ცოტა კიდე მოვიკოჭლებდით ხოლმე. მოდი ახლა იმაზე ჩამოვყალიბდეთ, როცა გვინდა რომ ჩვენ მივიპყროთ მკითხველის ყურადღება, რაზე უნდა გავამახვილოთ აქცენტი, რაზე დავსვათ აქცენტი. ანუ ჩვენს ამბავში, ჩვენი ამბავი რა ძირითადი კომპონენტებისგან უნდა შედგებოდეს? ვინმე აქვს ამაზე თავისი აზრი? ჩართეთ მიკროფონები. ჩვენი ამბავი რა რისგან უნდა შედგებოდეს, რომ როგორი იყოს? ანუ ასე, ჩემი ყურადღება რომ მიიქციოთ, ჩემი რა, მე ამ შემთხვევაში ლეგიონი ვარ, კითხვა. აი რაღაც რეალური უნდა იყოს, ალბათ უფრო დღეს უფრო რეალობებს ვაქცევთ. რაღაცა ემოციური უნდა იყოს უფრო და აქტუალური ჩვენს უნდა შეიძლება ადამიანური რომ დავამახსოვროთ. იდეო? და ჩემ ისტორიასთან ცოტა ახლოს უნდა იყოს, ემოციებთან და ასე შეგეძლოთ. ემოციას უნდა იწოვდეს უფრო სწორად. თუ კარგ გამოიწოვს, უფრო დიდად. აბა, სხვა იდეები გვაქვს?
Ragața dramaturgia unda kondes, ganvitareba. Mhm. Ibatono. Ai ekhekha gamoutot mikrofonebi da modi ai ekhidan gavagzelot chveni saubari. Dramaturgia zalyan stori namakhselit. Ambaus, qvelanair ambaus, anekdotsats ki, romelsats uqvebit tkuens megobars, autsileblat schirdeba tavisi ganvitareba. Ez ganvitareba წერა ეხა მრავალნაირად შეიძლება. თქვენ შეგიძლიათ არანაირი წესი არ გაამახვილოთ ყურადღება. მილიონი მასტერკლასი არსებობს იმის შესახებ, როგორ უნდა წეროთ კარგად. მაგრამ შეგიძლიათ ფეხებზე დაიკიდოთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველა დიდი ავტორი ფეხებზე იკიდებდა ყველა სხვა ადამიანის მოსაზრებას იმის შესახებ, როგორ უნდა წეროთ. აი მაგალითად ჯეიმს ჯოისს რო გაეთვალისწინებინა როგორ წესები, როგორ უნდა ან თომას მანს რო გაეთვალისწინებინა რომანის დაწერის წესები, ჯადოსნური მთა უბრალოდ არ იარსებებდა. იმიტომ რომ არის ტონანახევრიანი რომანი, რომელიც არ ემორჩილება რომანის პრინციპებს, მაგრამ ის არის ჯადოსნური მთა. და ულისეც არ ემორჩილება რომანის პრინციპებს, იმიტომ რომ არის აბსოლუტურად კლასობანა, არის რთული წასაკითხი, მაგრამ ხულიო კორტასარს, რომელიც აგერ თავზე დამყურებს მე, სულ ფეხებზე ეკი და ის წესები. ეს სხვა ამბავია, მაგრამ არსებობს სხვა წესები, რომელიც ჩვენ ძალიან მარტივ და მნიშვნელოვან ინსტრუქციას გვაძლევს იმაზე, როგორ არ მოდუნდეს ჩვენი კითხველის ყურადღება. და ამას ეს არის დრამატურგია. დრამატურგია არის ის, რომ ჩვენს ამბავს, ანეკდოტს, Facebook-ის პოსტს, მოთხრობას, რომანს, ჩვენ მიერ დაწერილ რეპორტს, რომელსაც თქვენ უფროსებს უგზავნით და ეს არის ყველაზე მოსაწყენი საქმე, რაც კი შეიძლება აკეთოთ, ყველაზე მოსაწყენი, ზე დაღუპო ადამიანის, რასაც აკეთებთ ყოველდღიურად, ამასაც კი შეიძლება დრამატურგია. და ეს დრამატურგია სიამდვილეში ძალიან მარტივი ფორმულაა, ამას ბევრი დამახსოვრება არ ჭირდება რა. დრამატურგია არის შემდეგნაირი: ყველა ამბავს უნდა კონდეს დასაწყისი, გაგრძელება, უნდა ავიდეთ კულმინაციამდე, მე ამ კულმინაციიდან დავეშვათ დაბლა და უნდა ჰქონდეს ძალიან ეფექტიანი დასასრული ჩვენს ამბავს. ეხა მარტივი ამბავი გაიხსენეთ, ზოგან ვახსენეთ მეგობარი, რომელსაც აქვს ცუდი იუმორი, თუმცა გქონია რომ კაი იუმორი აქვს. და ის ამის მოყოლას იწყებს ხოლმე შემდეგნაირად: ეხლა გაცინო, განახლა, ეხლა გაცინო, აი ესე იწყებს ხოლმე ამის მოყოლას და მე ამ ამბავს დააყოლებს იმას, რომ მე კარგად ვერ ყვები, მაგრამ სასაცილოა. ანუ ბოლომდე გიპარტახებს თავიდან ბოლომდე იმის განსაც, რომ შენ ამაზე გაიცინებ. იმიტომ ჯერ გეუბნება, რომ ეხა გაცინო და გეკნება მაგალი მოლოდი, უნდა გაიცინო. და მე გეუბნება, რომ ამ ამბავს კარგად თვითონ ვერ ყვება, იმიტომ რომ ანეკდოტების მოყოლა კარგად არ შეუძლია. ანუ ეს ადამიანი თავიდანვე უშვებს ძალიან დიდ შეცდომას, რომ არა თუ ნეიტრალური პოზიციიდან იწყებს ამის მოყოლას, არამედ უკვე გიფუჭებს იმის ხალის, რომ შენ საერთოდ მას მოусმინო. წინასწარი განცხობა გაქვს, რომ მისი ამბავი იქნება მინიმუმ არასასაცილო. და უნდა მოგვეძეს მომდევნო 10 წუთი, უნდა დავუთმო იმას, რომ ის მოყვება და მერე დაიწყებს გარჩევას, იმიტომ რომ როცა შენ არ გაგეცინება საკადრისად, იმას მოუწევს, რომ რაღაცით ამჭაობიდან ამოვიდეს. და როცა ხუმრობა ცუდია და შეიძლება ამ ხუმრობის ახსნას, მით უფრო ეფლობი ამ ჭაობს. ეს ჯობია რომ გაჩუნდე ხოლმე რა, წერტილი და სხვა და შენს მარცხს შეეგუო. დასაწყისი მეგობრებო უნდა იყოს, როგორ გითხრათ, ფოიერვერკივით. ჩვენ ლიტერატურაში გვახსოვს არაერთი ისეთი დასაწყისი, რომელმაც უკვალურად მიგვაჯაჭვა ტექსტთან. მოდით ახლა ძალიან გთხოვთ, რომ ყველა თითო-თითო ვარიანტი მაინც თქვათ, რომელი დასაწყისები გიყვართ თქვენ წიგნებში. ტომ, პასუხი არ არის. გამარჯობა, კიდევ? შენში არ გვხსენდება დასაწყისები, დიდათ არ გვხსენდება, ანეტა. დასაწყისები არ გახსენდებათ? ჩემი აზრით გახსენდებათ. მაგრამ ის იმდენად ჩეესის ხალხორცა დანარჩენ ტექსტს, იმდენად ეფექტიანი გამოვიდა. რომ ეხა მაინც და მაინც რაღაც გონებაში, გონების სადღაც ფსკერზია მოთავსებული. მოდი ერთად გავიხსენოთ. ჩვენმა მეგობარმა, რომლის სახელი მეგონი მაია ქვია, თუ არ ვცდები, ძალიან კარგი რამ გაიხსენა. ერთ-ერთი საუკეთესო დასაწყისი ლიტერატურის ისტორიაში, საერთოდ ეს არის ტომ სოიერის თავგადასავლის დასაწყისი.
Tom pasuhi araris, Tom pasuhi araris, ne dau rada imarta am pitch. Arsebobs kidev samagalito dasatsqisebi, romlebshits didma avtoreba miaghties, ase vtkvat, tseris ostatobis mtsvervalebs. Magalitistvis avigot Albert Camus utsxo. Randomly saki gitkhavt Albert Camus utsxo. Ai gogona itsevs khels, romlis sakhelia idma. Albert Camus უცხო იწება აბსოლუტურად თავზარდამცემი წინადადებით. Და იწება თუ სწორად მაგას. Деда გარდაიცვალა, ხო, მე მგონი. დღეს деда გარდაიცვალა. Შეიძლება გუში, ზუსტად არ ვიცი. Აი ამ სიტყვებით იწებს Albert Camus თავის რომანს უცხო. Და შენ ხვდები ძალიან დიდი ბოდიში ამ სიტყვებისთვის, მაგრამ ამას შიქო არ აქვს, როგორ შეიძლება, რომ деда მოუკვდეს ადამიანს და მან არ იცოდეს ეს როდის მოხდა. როგორ შეიძლება ეს რაღაც რო შენ ცხოვრებაში ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და უმთავრესი პერსონა კვდება და შენ ეს არ იცი როდის მოხდა დღეს თუ გუში. Და ეგრევე თავში გერთვება ესეთი მექანიზმი, საათის მექანიზმი და იწყებ იმის გამოძიებას, რატო შეიძლება მომხდარიყო ისე, რომ ადამიანმა არ იცოდეს როდის მოკვდა დედამისი დღეს თუ გუში. Albert Camus დიდი ოსტატია და მომდევნო წინადადებაშივე გიხსნის აი ამ კარტს და ის ამბობს რომ თავშესაფრიდან დამირეკეს და ითხრეს რომ დედა გარდაიცვალა. ანუ დედამისი თავშესაფარში იყო. ამ კაცს ეპატიება ის რომ არ იცოდეს დღეს გარდაიცვალა თუ გუში. მაგრამ Albert Camus ის ძალიან დიდი ანკესი, რაც მუშაობს ჟურნალისტიკაშიც, რაც მუშაობს ყოველდღიური ამბების თხრობაშიც. რაც მუშაობს, რა თქმა უნდა, ლიტერატურაში ის უკვე გადმოაგდო ჩვენთან. Albert Camus ანკესზე ყავართ წამოგებული და მორჩა ჩვენ ვეღარ მოუწყდებით ამ რომანს. იმიტომ რომ ვიგებთ რომ ტიპს მოუკვდა დედა და მან არ იცის როდის მოხდა ეს, დღეს თუ გუში. და აი ამ წინადადებიდან წერტილის შემდეგ ხო მოდის შემდეგი წინადადება. მიუხედავად ამისა რომ ჩვენ ზუსტად ერთი წამის შემდეგ მევკითხულობთ მომდევნო წინადადებას ჩვენ ხბა გვაქვს ჩამოვარდნილი დაბლა და აი ამ წერტილის შემდეგ სიტყვასთან სიტყვას შორის არის ძალიან დიდი ქვესკნელი რომელსაც ჩვენ ქვეცნობიერად გავდივართ და ეს არის განსაწმენდელი რომელშიც ჩვენ შევყავართ ძალიან მაგარ ამბების მთხრობელს Albert Camus დანარჩენი რომანში რაც ხდება თავიდან ბოლომდე მოდი გავიხსენოთ სხვა ძალიან დიდი დასაწყისი ეს არის მარტოობის 100 წელიწადი გენიალური გაბრიელ გარსია მარკესი რომელმაც შეძლო რომ ჩვენ ისე შეგვიქრია სამყაროში რომ ვერც კი მივხვდით აი ამ ჰიპნოსში როგორ აღმოჩნდით ის მოლოდინში კედელთან წაიკითხავს ბატონო მარტოობისას წელიწადი იწყება აი ამ სიტყვებით გაივლის წლები და დახრობის მოლოდინში კედელთან მდგომი პოლკოვნიკი აურელიანო ბუენდია გაიხსენებს იმ შორეულ საღამოს მამამისმა რომ ყინულის სანახავად წაიყვანა პირველად. კიდე ერთხელ გავიმეორებ და თქვენ გთხოვთ რომ კარგად მოусმინოთ და დაუკვირდეთ საკუთარ თავში რა იმპულსები იფეთქებს. გაივლის წლები და დახვრეტის მოლოდინში კედელთან მდგომი პოლკოვნიკი აურელიანო ბუენდია გაიხსენებს იმ შორეულ საღამოს მამამისმა რომ ყინულის სანახავად წაიყვანა პირველად. ეხლა უყურეთ აი ამ დასაწყის. ჩვენ თავში გვიფეთქდება ძალიან ბევრი სხვადასხვა ფოიერვერკი. პირველი, წარმოვიდგენთ კადრს, როგორ დგას ვიღაც ტიპი კედელთან და ელოდება როდის მოკლავენ. ჩვენ ეგრევე წარმოვიდგენთ როგორია ეს ადამიანი. ულვაში აქვს, წვერი აქვს, კარგად არის გაპარსული, ცოტა გასაპარსი წვერია, მელოტია, თმიანია, აცვია სამხედრო შინელი თუ არა, რადგანაც პოლკოვნიკია, იქნებ უბრალო პედანგიაცვია, უბრალოდ იქნებ გახადეს. და ისე დგას კედელთან. ხო? მე ვფიქრობ, რომ აი ამ კაცმა ესეთი, რომ მას მოუწია კედელთან დგომა დახვრეტის მოლოდინში. რატო ხვრეტენ ამ ადამიანს დამსახურებულად, დაუმსახურებლად, ბოროტება ჩაიძინა თუ პირიქით კეთილი საქმეებისთვის ისჯება. მე ვხვდებით, რომ ამ ადამიანს დახვრეტის მოლოდინში უნდა გაახსენდეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ემოციური მომენტი თავის ცხოვრებაში. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ რომ სიკვდილის მოლოდინში იყოთ. არ ვიცი, სახრჩობელასთან იდგეთ,
სასიკვდილო ინექცია უნდა შეყავდეთ თქვენს ორგანიზმში, იარაღს გიშვერდნენ, თუ რაიმე სხვა სახით აპირებდნენ თქვენს მოკვლას, ცხადია, თქვენ გაქვთ ერთადერთი შანსი. მეტი შანსი თქვენ არ გაქვთ. ერთადერთი მოგონება უნდა ამოატივტივოთ თქვენი გონების ზედაპირზე. მეტი არა, ვერ შეურევთ. თუ შეურევთ, ეს იქნება წყალწყალა და არიბარგებს. ერთადერთი შანსი გაქვთ, რომ თქვენ ყველაზე მძაფრი ემოცია რაც გაქვთ, აი ეს ამოიტანოთ გონების ზედაპირზე და იქნებ ეს ემოცია იყოს ის, რაც თქვენ ნავით გადაგიყვანთ სადღაც, ცხოვრების მეორე ნაპირზე, რომელშიც არ იცით უბრალოდ რა ხდება. და იქნებ ეს არის ის, რაც თქვენ შეგიმსუბუქებთ იმ ნაპირზე გადასვლას. ეს მოგონება აგიტაცებთ ხელში და ისე გადაგიყვანთ. ხო? თქვენ არ ვიცი რას იხსენებთ. პირველ შეყვარებულს, პირველ კოცნას, თქვენი შვილის დაბადებას, თქვენი ვინმე ახლობლის გარდაცვალებას, თუ ასე იქნებ ერთ ჩახუტებას უბრალოდ. მაგრამ პოლკოვნიკ აურელიანო გუენდიას რატომღაც ახსენდება მომენტი, როდესაც მამამისმა წაიყვანა ყინულის სანახავად. რანაირად ფიქრობთ, რომ როგორ შეიძლება შენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, რასაც სიკვდილის წინ გაიხსენებ, იყოს მომენტი, როდესაც მამამ ყინული განახა. ვერ ხვდები, მაგრამ ფაქტია, რომ გინდა ამის გამოძიება. უნდა გამოიძიო, უნდა გაიგო რა ხდება. ეხა უყურეთ რა კოზირს იყენებს ძალიან დიდი ოსტატი წერისა გაბრიელ გარცია მარკესი. მანიც ის, რომ თუკი დასაწყისი იქნება ძალიან ეფექტური, თუკი ის ძალიან ღრმად მოგდებთ აი ამ ანკეს ლაყუჩებში და გადაგითრევთ თავის მხარეს, მანიც ის, რომ მერე შეუძლია რომ ძალიან რუტინული ამბები შემოგაპაროთ. და აი ამ წინადადების შემდეგ დიდი გაბრიელ გარცია მარკესი იცხებს თხრობას შემდეგნაირად: მაშინ მაკონდო ლერწმისგან შეკოწისებული დასახლება იყო და უცებ ჩვეულებრივ ბუნების აღწერაში გადადიხართ. მაგრამ გაბრიელ გარსია მარკეს მოპოვებული აქვს ფორა. უკვე ანკესი გაქვს თქვენ გამოდებული. ისიც რომ სადღაც ვიღაცას მიაყენებენ კედელთან და დახვრეტას დაუპირებენ და კაციშვილმა არ იცის მას სინამდვილეში დახვრეტენ თუ არა. და ისიც არ იცით რატო გაიხსენა ყინულის ნახვა პირველად. და ამის შემდეგ გაბრიელ გარსია მარკესი იწყებს ძალიან რუტინულად ნელ-ნელა იმ ამბის თხრობას, რომელიც ასე ვთქვათ, თავიდან ბოლომდე იმეორებს ბიბლიურ სიუჟეტს. თუ გაინტერესებთ, მარტოობის 100 წელიწადი, ჩემი და არა მხოლოდ ჩემი აზრით, ეს არის ასე ვთქვათ, ბიბლიის სახეცვლილი ვარიანტი, წიგნი, რომელშიც ხდება ყველაფერი. მარკეს უნდოდა, რომ დაეწერა წიგნი, რომელშიც მოხდებოდა ყველაფერი. თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა, რომ დაწეროთ რაღაც ამბავი, ამბავს მოყვეთ რაღაც და იმაში იყოს ნათქვამი ყველაფერი. ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ამბავთ თხრობაზე. გეუბნებიან თქვენ, თქვენი დამსაქმებლები გეუბნებიან, რომ ახლა ჩვენ გვინდა Facebook-ზე დავწეროთ პოსტი ჩვენი საქმიანობის შესახებ. აი каранტინია. და ჩვენ გვაქვს იმის შანსი, რომ ონლაინ გაყიდვები გავაძლიეროთ. და გეუბნებიან, რომ დაწერეთ ახლა პოსტი იმის შესახებ, რა არის ჩვენი კომპანია, რას ვსაქმიანობთ, რას ვაკეთებთ, რამდენ კლიენტს მოემსახურეთ, რა კეთილი საქმეები გვაქვს აკეთებული, ჩვენი პროდუქტები რამდენ გვარია, რა ღირს, რატო არის ის ენერგოეფექტური და აი ესეთი უამრავი ნეხვი, რომელიც შეიძლება რომ თქვენ დაწეროთ Facebook-ზე. გეუბნებიან, რომ ეს ყველაფერი დაწერეთ, იყოს დიდი. თქვენ ეუბნებით, რომ არა, შეუძლებელი ადამიანები Facebook-ზე ამდენს არ კითხულობენ, მაგრამ თქვენს დამსაქმებელს ეს არ აინტერესებს, იმიტომ რომ არ იცის ამბავს როგორ მოყვეს და თქვენ იცით და გეუბნებათ, რომ დაწერეთ მით. როგორი ამბავია, რომ თქვენ დაწეროთ პოსტი ყველაფერზე? შეუძლებელია. შეუძლებელია, თუ კი არ გაქვთ ამბავთხრობიდან კარგი ნიჭი, ან არ იცით სტრუქტურა. გაბრიელ გარსია მარკესმა იცოდა ეს სტრუქტურა და მან შეძლო, რომ დაეწერა რომანი ყველაფერზე და თან დაეწერა ისე, რომ რომანის მოქმედება ერთ სოფელს, დაბას, თუ რა ვიცი, დასახლებას არ გაცდენოდა. მიდით ახლა და თქვენ გაიმეორეთ ეს. რა თქმა უნდა, ვერ იზამთ, ვერც მე ვერ ვიზამ, ვერავინ, იმიტომ რომ ეს შეუძლებელი ერთეულებს, ხო, ვისაც აქვს ძალიან მაღალი ნიჭი, რომელიც აი ამ ინსტრუქციებს, რომლებსაც ახლა ჩვენ გავდივართ, იმაზე უფრო მაღლა გადადიან, მაღლადგანან აი ამ ამბავთხრობის პრინციპებში. იგივე გაბრიელ გარსია მარკესი გავიხსენოთ, ოღონ სხვა მოთხრობით. გაქვთ წაკითხული გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა? გაქვთ, ხო?
თვითონ ამბობს მოკლედ ამ დასაწყისზე. არ ვიცი გახსოვთ თუ არა როგორ იწყება. გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა იწყება შემდეგნაირად. იმ დღეს, რა დღესაც უნდა მოეკლათ სანტიაგო ნასარი, მან დილის 6-ის ნახევარზე გაიგვიძა. თუ 5-ის ნახევარზე არ მახსოვს და წავიდა პორტში რომ დახვედრო და ეპისკოპოსს. ეპისკოპოსი მოდიოდა გემით. ეხა უყურეთ ეს ნაძირალა კაცი რა შვება. ჩვენ ყველას გვაშინებს დღეს სპოილერები, ხო? როცა გამოვა ახალი სერია რაღაც სერიალისა, მაგალითად Homeland-ის სერია გამოვიდა გუშინძიზე, მე ჯერ არ მინახავს და მეშინია ვინ დაწერს ახლა Homeland-ზე რამეს თქვენ ჩიმე ყველა კორონაზე წერს, მაგრამ ინსტიტუტურად მეშინია, ხო, რომ ვიღაც არიტყვის რა მოხდა მომდევნო სერიაში. და Gabriel Garcia Marquez-ი საკუთარ წიგნს, საკუთარ ტექსტს ასპოილერებს ყველაზე მაღალი სპოილერი. ის გეუბნებათ, რომ აი ახლა რაც უნდა წაიკითხოთ, აი ამ ტექსტში მას მოკლავენ. სანტიაგო ნასარი მოკვდება. მე თვითონ ვეხსნის რატო გააკეთა ეს. და ამბობს ესეთ რაღაცას. ახლა წარმოიდგინეთო. თქვენ წაიკითხეთ სიტყვები, რომ დღეს რა დღესაც უნდა მოეკლათ სანტიაგო ნასარი, მან დილის 6-ის ნახევარზე გაიმიძა. და ხვდებით, რომ ეს კაცი მოკვდება. წაიკითხავთ პირველ თავს ბოლომდე და ხედავთ, რომ სანტიაგო ნასარი არ მომკვდარა, ცოცხალია. მე გააკეთებთ იმას, რასაც მე გავაკეთებდიო. გადაშლით ბოლო გვერდზე და ნახავთ, რომ სანტიაგო ნასარი მკვდარია. და მე თქვენ იძულებული იქნებით, რომ თავიდან ბოლომდე წაიკითხოთ ეს ამბავი და გაიგოთ, როგორ მოკლეს სანტიაგო ნასარი. ეს არის მაგიური რეალიზმის, დეტექტივის და ჟურნალისტიკის, ასე ვთქვათ, ერთმანეთში შერწყმა. ანუ Gabriel Garcia Marquez-ი აქცენტს აკეთებს ამბავში არა იმაზე, მოკვდება თუ არა ეს ტიპი, არამედ აქცენტს აკეთებს იმაზე, როგორ მოკვდება. ეს არის აბსოლუტურად თქვენი არჩევანი, ამბისთხრობისას არის თქვენი არჩევანი. თქვენ შეგიძლიათ ანეკდოტის მოყოლისას თქვათ, ანეკდოტის მოყოლა დაიწყოთ სიტყვებით. შენ იცი ამბავი, როგორ მოკლეს ვიღაცა და არ ვიცი. ან რა დაემართა პირობითად ჭიჭიკიას, ხო? ან თქვენ შენ იცი როგორ მოკლეს ვიღაცა. და მე მოყვეთ ხუმრობას იმ შემთხვევაში, თუ კი როგორ მოკლეს ბევრად უფრო საინტერესოა იმაზე, რომ ის მოკლეს. ხო? როცა თქვენ წერთ ამბავს იმაზე, რომ თქვენმა კომპანიამ დონაცი, ანუ ფული ჩადო COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის ფონდში, თქვენ შეგიძლიათ თავიდანვე თქვათ, რომ კომპანიამ მილიონი ლარი ჩადო COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის ფონდში, იმ შემთხვევაში, თუ კი თქვენ უფრო კარგი ამბავი გაქვთ იმის შესახებ, რას მოხმარდება ეს ფული. ანუ თქვენ ავტორი, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ღმერთი ხართ, რომელსაც შეუძლია, რომ წინ დააყენოს რომელიღაც პერსონაჟი, წინ დააყენოს რომელიღაც ამბავი და თქვას, რომ კულმინაცია ჩემთვის არის ეს და არა ეს. ყველანი ხვდებით, რომ კულმინაციით არ უნდა იწყებოდეს ამბავი. წაკითხული გაქვს თუ არა? ფრიდან ვიღაცა Google-ის ბუდეს გადაუფრინდა, როგორ დგენებო? წაკითხული გაქვს? გაქვს. ჯეკ ნიკოლსონი როცა და გიჟია, ნა შეგაქვს წაკითხული? ხო. რუმუნჯიო არის თვითონ აი სინდიელი ბრომდენი და არა რენდელ პატრიკ მაკფერფი, ანუ ჯეკ ნიკოლსონი. Ну, ეს სხვა თემაა, მე ამაზე არ გავაგრძელებ, ერთ ძალიან მარტივ მომენტამდე მინდა რომ მიიყვანოთ. აი ამ ფილმში თუ ციკში რა მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში ეგივე ფოთია. არის მომენტი, როცა რენდელ პატრიკ მაკმერფის ან ჯეკ ნიკოლსონის გმირს, ჯეკ ნიკოლსონის გმირი ხვდება, რომ საქმე მთლად ისე მარტივადაც არ არის, როგორც მას წარმოედგინა. ის
psihiatriul საავადმყოფოში, აი ამ ტირანიის mini modelში, აღმოჩნდა ნებაყოფლობით. Man ისურვა, რომ ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გადმოსულიყო, იმიტომ რომ ციხეში არ უნდოდა, და იფიქრო საავადმყოფოში რა ბევრად უკეთესია, ჩემნებაზე ვიქნები და ასე შემდეგ და ასეც იყო. Რა თქმა უნდა, ფსიქიატრიულ საავადმყოფოში ის მწვავეებსა და ქრონიკულებს შორის ყველაზე ჭკვიანი ტიპია, ყველაფრის მეფეა, ფულს იგებს კარტში, უფრო სწორად სიგარეტს იგებს კარტში და ასე შემდეგ. Ყველაფერი შეუძლია. Da mas aqtres di iluzia ro psikiatriuli saavadmqobodan gava mashin rodesats gauvidoda tsikhis tslebi magram Randall Patrick McMurphy ber khvdeba ro mas psikiatriul saavadmqoboshi dakhvdeba ert-erti qvelaze zlieri boroti personazhi egretsodebuli vilani literaturis istoriashi chemi mosazrebit es aris Medda Rechidi rakve Nurse Rechidi kho და ის აი ამ გარდამტეხ მომენტს ეჯახება შუბლი პირდაპირ. Randall Patrick McMurphy-ს ალბათ გახსოვთ ეს მომენტი, უნდა ბეისბოლის ჩემპიონატის ნახვა. და Medda Rechidi, რომელსაც წლების განმავლობაში ძალიან სკრუპულოზურად აქვს ნაშენები დღის წესრიგი, ცხადი ამას არ დაუშვებს. Da, ისევე როგორც ყველა ტირანია იქცევა, ისიც აწყობს ეგრეთ წოდებულ ყალბარჩევნებს. Და იზამობს რომ კი ბატონო, მისტერ მაკმერფი, თუ სხვებსაც მოუნდებათ აი ამ მატჩის ნახვა, ამ ადამიანებს რომლებსაც აქვთ გაწერილი თავიანთი გრაფიკი, მაშინ მოდი კენჭი უყაროთ. Და თქვენ წარმოიდგინეთ ადამიანები, ადამიანებს უფრო ცოტა ნაწილი აძლევს ხმას იმას, რომ ბეისბოლის მატჩი ნახოს. ისინი დაზომბებულები არიან უკვე. მარტივად, მათ არ აინტერესებს. მათ არ იციან, როგორია ეს. იციან, რომ ძილი ასეთი იქნება აი ამ ამის შემდეგ. მაგრამ ბეისბოლის მატჩის ნახვა როგორ იქნება, ვერ ხვდებიან. არ შეიძლება, არ გამოუცდიათ. და მომდევნო დღეს, როდესაც მაკმერფი მოიგებს ამ არჩევნებს, ანუ ბელადი ბრომდენი დაგვიანებით, ცოტა ოდნავ დაგვიანებით, მაგრამ აწევს ხელს და უმრავლესობაში აღმოჩნდებიან მაკმერფის მომხრეები, უცებ Medda Rechidi აკეთებს იმას, რაცაც აკეთებს რეჟიმი. ის ამბობს, რომ არა, ეს არჩევნები არ შედგა, იმიტომ რომ მან დაგვიანებით მისცა ხმა. და აი ამ მომენტში, ჩემი აზრით, აი ეს ციგნიც და ფილმიც აღწევს კულმინაციას. კულმინაცია არის მომენტი, როდესაც Randall Patrick McMurphy გაიაზრებს, რომ მას აქვს საქმე არათანაბარ ბოროტებასთან, ტირანიასთან და ის იწყებს ბეისბოლის მატჩის გამოგონებას. ის გულდაწყვეტილია, გაბრაზებული და გაცხარებულია იმის გამო, რომ არაძლებენ მოგებული არჩევნების მიუხედავად მატჩის ნახვას, მატჩის ნახვის უფლებას. ის ჯდება ჩამქრალ ტელევიზორთან, უყურებს ტელევიზორს და მას თავში აზრად მოსდის ეს ტირა, რომ დაიწყებს ბეისბოლის მატჩის კომენტირებას, არარსებული მატჩის კომენტირებას, არ ჩანს ეკრანზე არაფერი და ის აკეთებს კომენტარს. ნახეთ, ბურთი გადააწოდა ერთმა მეორეს, ბაზა და ასე შემდეგ. და ამ დროს Medda Rechidi-ს ხვდება, რომ მას აქვს საქმე ძალიან სერიოზულ მტერთან. აქამდე მას ასეთ მტერთან ურთიერთობა არ ჰქონია. და ისიც ხვდება, რომ აქ ძალიან დიდი ბრძოლა გაჩაღდება მასა და Randall Patrick McMurphy-ს შორის. უყურეთ, კენ კიზიმ ნელ-ნელ და მილოშ ფორმანმა ნელ-ნელა მიიყვანეს ისტორია კულმინაციამდე. და კულმინაცია შეადგინა რამ? ადამიანი მიხვდა, რომ აქ მარტივი აღარ იქნება გაძლება და იქ სადაც იმყოფება ეს ადამიანი, მოქმედებს თამაშის არასწორი და არასამართლიანი წესები, ასე თქვა. როცა თქვენ ამბავს ყვებით, თქვენ ხართ ჩვეულებრივი ხელოსნები. Ну რავის ეგონება, რომ ამბავთ თხრობა ლიტერატურა, ჟურნალისტიკა და ასე შემდეგ, ეს არის ხელოვნება. სინამდვილეში ეს არის ხელობა. ხელოვნებად გადაიქცევა ეს ყველაფერი მას შემდეგ, რაც საბოლოო შედეგი ექნება ხელში. მანამდე არის ის, რასაც აი ახლა აკეთებს მე მგონი ნატალია ჩოკოშვილი. ხატავს, არ ვიცი, რაღაცას აკეთებს. და ეს არის კი ბატონო, ხელობა. ხელობაა კი ბატონო, რომელიც შემდეგ შეიძლება გადაიქცეს ხელოვნებად. შესანიშნავი ნახატია, გეთანხმები. როცა დასრულდება
ეს ყველაფერი შეიძლება იყოს ხელოვნების ნიმუში, მაგრამ მანამდე ეს ადამიანი ხელოსანია, აი შეგედეთ მაკრატელი უდევს, უდევს პასტა, ფლომასტერი, ქაღალდი. მან ეს ყველაფერი წინასწარ მოიმარაგა. მან იცის, რომ ხატვის პროცესში არ უნდა დაშირდეს სადღაც გვერდზე ოთახში გასვლა და დამატებითი ფანქრის გამოტანა, ან მაკრატლის, ან გასაფერადებელი რაღა, არ ვიცი. მას არ უნდა დაშირდეს ადგილიდან ადგომა. ამიტომაც მან ყველაფერი უნდა მოიმარაგოს წინასწარ, მეგობრებო. როცა თქვენ წერთ Facebook-ზე ხუმრობას, არ ვიცი, წარმატებული გონიათ, რომ წარმატებული ხუმრობა იქნება რაღაც თემაზე, ან წერთ სამსახურის პოსტს, ან წერთ მოთხრობას, ჩანახატს, დღიურს, ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. თქვენ ჯერ უნდა ჩაატაროთ ეგრეთ წოდებული კვლევა, რისერჩი, რისერჩი, რასაც ეძახიან თანამედროვე ენაზე. თქვენ როდესაც სახლში ბრუნდებით საღამოობით და ძალიან ხშიათ და ამასთანავე გინდა თქვენი საყვარელი შოუს ყურება ან სერიალის, რას აკეთებთ? ნელ-ნელა დადიხარდა თან იმარაგებთ საჭმელს, თან ჭამდა, თან უყურებთ? ალბათ ასე არ იქცევით. აკეთებ შემდეგნაირად: ჯერ გამოაღებთ მაცივარს, გადმოდგამთ ყველაფერს, რის ჭამასაც აპირებთ მაგიდაზე, ჩართავთ მერე თქვენს ამ საყვარელ შოუს, დადგებით და ნელ-ნელა ნებივრობთ, რასაც უყურებთ იმით და რასაც მიირთმევთ იმითაც. ანუ თქვენ ყველაფერი წინასწარ მოიმზადეთ. მერე რო არ დაგჭირდეთ მარილის მოტანა, წყლის ან რაღაც წვენის მოტანა დამატებით, ამიტომ თქვენ ყველაფერი გაქვთ წინასწარ მომარაგებული. წერის პროცესი, ანუ ამბის თხრობის პროცესი არის ზუსტად იგივენაირად. თქვენ წინასწარ იმარაგებთ ყველა ამბავს, რაც შეიძლება დაგჭირდეთ. მაგრამ, მეგობრებო, უნდა შევეგუოთ იმ ფაქტს, რომ ამბის მოყოლისას, ამბის თხრობისას, ერთ-ერთი მთავარი, რაც კი შეიძლება რომ ისწავლოს ამბის მთხრობელმა, არის ის, რომ შეელიოს რაღაც ისეთ ნაწილებს, რაც მისთვის არის საინტერესო, მაგრამ ხვდება, რომ მკითხველისთვის ეს არ იქნება საინტერესო. ანუ ამბავში ზედმეტია, ამბავში გამოიწვევს შეფერხებას. ამბავი თავისთავად ეს არის ჰიპნოზის პროცესი. ჩვენ ამის მთხრობელებს, ჩვენი მკითხველები, მსმენელები მათ შორის შეყვავს ჰიპნოზის პროცესში და მათ აი ამ ჰიპნოზის პროცესში ჩვენი მიზანია, რომ როდესაც ამ ანკეტს წამოვაგებთ, ძილში გადმოვიყვანთ, მათ აი ამ კითხვის პროცესში არ უნდა გამოეღვიძოთ, არ უნდა გამოფხიზლდეთ. და როდესაც თქვენ, მეგობრებო, ერთი წინადადება მაინც აგიცდებათ, ერთი წინადადება მაინც იქნება მოსაწყენი. იმ მომენტში თქვენს მკითხველს გამოეღვიძება, ან თქვენს მსმენელს გამოეღვიძება. შეიძლება არა ვირტუალურად, რა თქმა უნდა, არა პირდაპირ მიშოვით, ან ვირტუალურად გამო თქვენ ვეღარ იპყრობთ მის ყურადღებას. გამოიღვიძა, ყურადღებას მიაქცევს გამულელს, სხვა ადამიანს, დაელაპარაკება და თქვენ დაკარგეთ ის მკითხველი, დაკარგეთ ის მსმენელი და კაცის შვილმა არ იცის ის თქვენ ისევ მოგიბრუნდება თუ არა. წარმოდგენა არ მაქვს, ვინ რამდენ შანსს აძლევთ თქვენს რა ქვია ციგნებს. აი როცა გადმოიღებთ ახალ ციგნს და ცდილობთ რომ წაიკითხოთ, პირობითად მიშელ უელბეკის ახალი რომანი იყიდეთ და ჩაუზღედით, რომ წაიკითხეთ ერთი გვერდი და ხვდებით რომ მოსაწყენია. წაიკითხეთ მეორე და ხვდებით რომ მოსაწყენია. მესამე, მეოთხე. ხვდებით რომ არ მომწონს, მე ვერ ჩამიტრია, ვერ წამომაგო ამ ანკესზე. რას აკეთებთ? ხურავთ და გადადებთ ხო გვერდით? ძალიან მარტივია. არ ვიცი ვინ რამ ხელა შანსს აძლევს თქვენ ავტორს. მე მაგალითად შემიძლია რომ მივცე 100 გვერდი შანსი. მაგრამ თუ ძალიან მოსაწყენია და აი ამ 100 გვერდის მერეც კი ვერ მივხვდი, რატომ უნდა გავაგრძელო მისი კითხვა? მაშინ უბრალოდ გადავდებ ციგს. არიან ადამიანები რომლებიც ერთი გვერდის მეც არ აძლევენ. ერთ გვერდს აიკითხოთ, თუ არ მოსწონთ, ეს ჩემი არ არის, ამბობენ. წარმოიდგინეთ, ადამიანმა იწვალა წლობით წერა ეს რომანი და თქვენ 3 წუთის მერე არ აძლევთ შანსს მას. მაგრამ ეს მისი ბრალია ალბათ. არსებობს ესეთი თანამედროვე ავტორი ორჰან ფამუქი, სმენიათ ალბათ, შეიძლება წაგიკითხავთ კიდეც ორჰან ფამუქი, რომელიც წერის თვალსაზრისით ძალიან კარგი ოსტატია. მან წერა იცის ძალიან კარგად. მე წითელი მქვია არის იდეალური რომანი. ისევე როგორც თოვლი არის ძალიან კინემატოგრაფიული რომანი. მაგრამ წაიკითხეთ მისი ჯეფრედ ბეი და მისი ვაჟიშვილები. ან წაიკითხეთ უმაკოების მუზეუმი, რომელიც კარგი რომანია, არ დაო ნამდვილად. კარგი რომანია, მაგრამ უმაკოების მუზეუმი ეს არის
თამაში ჩვენს ნერვებთან. Რამდენჯერ შეიძლება რომ წავიდეს წამოიღოს ეს ნივთები და იკიროს თავის წარსულ სიყვარულზე, ხო? გვღლის რა თქმა უნდა. მე ჯერდებეი და მისი ვაჟიშვილები რომ წავიგითხე, სისხლი ჩამიდგა თვალებში, მაგრამ მივიყვანე ბოლომდე. ა უმანკოების მუზეუმი კარგი რომანი, მაგრამ რა სადამდე შეგიძლია რომ ეს ტანჯვა იკითხო? მაგრამ კითხულობ. ეხლა გეტყვით რა განსხვავება. ორჰამ ფამუქს მეგობრებო, პირდაპირ მნიშვნელობით სრულად ფეხებზე კიდია ის თქვენ მოიწყენთ თუ არ მოიწყენთ. მისი მასწავლებელი ძალიან საინტერესო თურქი ავტორი იყო კაცი, რომელსაც ასევე ფეხებზე ეკიდა მკითხველის ყურადღება. მას შეიძლება რომ აი ქარავანი რომ მიდის და ღამე რომ გაჩერდებიან უდაბნოში და რომ უყურებენ ვარსკვლავს და რომ ფიქრობენ რაღაცაზე, ამაზე შეეძლო დაეწერა ერთი თავი. წარმოიდგინეთ, ეგ რომ თქვენ კითხულობთ რაღაც ეპიზოდს, რომელიც გრძელდება 50 გვერდი და ვიღაცა ტიპი ზის უყურებს, ეხა ღამე ვარსკვლავს და რაღაცებს ფიქრობს, როგორ გინდა რომ ეხა ამას გავუძლო. ეს ხო არემორჩილება თანამედროვე წერის პრინციპს, აი ამ სტორიტელინგის პრინციპს არემორჩილება. მაგრამ ორჰამ ფამუქიც და სხვა ისეთი ავტორებიც, რომლებსაც აქვთ იმ ძალიან ხوار ჩაუგნელდი, შუქი ხوار ავანთო. რავი, ჩვენ როგორ ჩვენთვის კომფორტული იქნება, ჩვენ არა გვაქვს ირთულე. ერთი წამით ავანთებ ბაში, მე არც შემომაღამდა ერთი წამით, ხოდიე. არა და ისე უფრო კომფორტული იყო, მაგრამ რას ვიზავთ. ხო, აი ახლა მე რაც გავაკეთე, ეს იყო თქვენი, სა რა ქვია, ჰიპნოზი და გამოყვანა და ეს არ უნდა გამეკეთებინა, აბატიეთ ისე როგორც მივიდოდი კლიენტებზე უკეთესად ჩა. მაგრამ არაუჩებს. ხო, ორჰამ ფამუქს შეუძლია რომ რაღაცებით გაანოყიეროს ეს ტექსტი. ანუ მას აქვს იმის ოსტატობა, წინადადებები დაალაგოს ისე, რომ თქვენ ილივლივოთ. ანუ აი ეს წარმოგიდგენთ, ხო, ყოფილიყავთ ჩემ ცურვა ვინც იცით, ალბათ წყალზეც დაწოლილხართ, ხო? ესე გულაღმა წვები და წყალი გატარებს. და არის იმის ცდუნება და ვნება, რომ თქვენ მიიჯეცინოთ წყალზე. რატომაც არა. არ ვიცი მე ესა, мама ჩემს აქ ეგეთი ლეგენდა. მოყოლილი რომ ერთხელ იმაზე რა ქვია, წყალზეო დამეძინაო და აშ უაღამისას გამოვიზა სადღაცო და არ იქაო და ისე თუ მაპატიეთ, ეგრეთ წოდებული ლეიბზე დამეძინაო და ნუ კაი, საინტერესო ამბავია, გინდაც მართალი არის. ამას რა მიშველა? აი ასე შეუძლია, შეუძლიათ ავტორებს რომ გალივლივონ. მაგრამ ყოველდღიურ ამბავთხრობაში ეს შეუძლებელია. სადამდე შეიძლება რომ გაგრძელდეს თქვენი ამბავი? სადღაც ხო უნდა მიაღწიოს კულმინაციას. მაგრამ არიან ავტორები, რომლებსაც ამის გაკეთება კი, ოკეი, მე შემიძლია და ბოლომდე გამოვიყენებ აი ამ ჩემ შესაძლებლობას. როცა თქვენ ამბავში ხვდებით რომ ფეხი დაგიცდათ, ან დაგიკოჭლდათ ამბავი. მაშინვე იყენებთ რაღაც დამატებით გადაბმას. მაგალითად, იგივე მარკესი, რომელზეც წერან ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ, ამბობდა ეს რაღაცას. როცა მე ხვდები, რომ წინადადება მოსაწყენია, სჭირდება მას თუ არ სჭირდება, მე გვამატებ ერთ ზეცართავ სახელს. სჭირდება თუ არ ჩიბო მიშველობა არ აქვს. მაგრამ ზეცართავი სახელი შეიძლება იმას, რომ ამ ჰიპნოზიდან ადამიანი ვერ გამოდის. მას აქვს ესეთი რომანი დაწერილი სიყვარული ჟამიანობის დროს. ყველაზე მეტად სწორედ ეს რომანი უყვარდა თავად განსვენებულ მარკეს. სიყვარული ჟამიანობის დროს იწყება არც მეტი არც ნაკლები აი ამ სიტყვებით. გარდაუვალი იყო მწარე ნუში სუნი ყოველთვის წინააღმდეგობრივ სიყვარულთა ბედს აგონებდა. ხო ხვდებით რომ ეს წინადადება არის კეკლუცობა და მეტი არაფერი. ეგ აი რა. გარდაუვალი იყო მწარე ნუში სუნი ყოველთვის წინააღმდეგობრივ სიყვარულთა ბედს აგონებდა. კეკლუცობა ის არის შარლატანი ოსტატი, რომელსაც აი ამ ლამაზი და ლივლივა წინადადებით შეუძლია რომ თქვენი ყურადღება მიიპყროს. და ეს გასაკვირი არ არის. იმიტომ რომ ის არის მაგიური რეალიზმის წარმომადგენელი. ამ ამბებში ლიტერატურაში, ჩვენ ლიტერატურას ყოფთ ჟანრებად, ხო? ეს არის რეალიზმი, ეს არის პოსტმოდერნი, არის
სამეცნიერო ფანტასტიკა, ფენტეზი და ასე შემდეგ. მარკესი მიეკუთვნება იმ წერილებს, რომელიც არის მაგიური რეალიზმის ოსტატი. Რა არის მაგიური რეალიზმი? მაგიური რეალიზმი არის ჟანრი, როდესაც რეალური და არარეალური ერთმანეთში ისე ფაქიზად არის გადაჯაჭვული, რომ შეუძლებელია ასე ვთქვათ, აი ამ ხიდს და ლიანდაგს თქვენ ვერ აღჩნდეთ. ან ფაქიზი ძაფით არის ნაკერი და ვერ ხედავთ მათ შორის გადაბას და არარეალური ხონია ძალიანაც რეალური. ეს არის ჟანრი, რომელიც მე ძალიან მაინტერესებს, ხო? და დიდი ხანია წლებია უზივარ და ლათინურ ამერიკაში რო ჩაიხედოთ, მიაქვს საინტერესო რომანებს იქაურობა. ლათინური ამერიკა არის მაგიური რეალიზმის სავანე. ჯერ მარტო ხუან რულფო რადგის, რომელმაც დაწერა პედრო პარამო და ეგ არის მაგიური რეალიზმის ისეთი ზეიმი, როგორც კი წარმოიდგენთ. ტიპმა შეძლო და თავის ამბავში ზღვარი სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის მთლიანად წაშალა. მთლიანად, აბსოლუტურად. გირჩევთ რომ წაიკითხოთ, მაპატიე რომ გადავედი გზიდან. ეხლა როგორ ქნით ჩვენ ამბებს? დაგუშვათ ჩვენ ბოდიში რო გაწყვეტინებ ძალიან დიდი ბოდიში. ანუ უბრალოდ ეხლა მომიტივტივე და ახლავით 6 წლის წინ ვისმენდი მოკლედ ჟურნალისტიკაში ლექციებს და უბრალოდ გამახსენდა რომ ანუ გაბრიელ გარსია მარკესის გარდა იმისა რომ ესეთი საოცარი წერილი იყო, ანუ ქონდა ძალიან საინტერესო პუბლიკაციები. აი რასაც ქვია აუდიტორიის ათრევა უხეშად რო ვთქვა, როგორ ანუ მართლა ჩაგიქნებდა იმენაც საინტერესო იყო და უბრალოდ გულახდილა და გულწრფელად ვურჩევ ყველას, ვისაც აინტერესებს გავს მიმართულებები, წაიკითხონ, ძალიან საინტერესოა მართლა. და კიდევ ორს გავიხსენებ უბრალოდ რო გიხსენეთ, მე რა მომიტივტივდა თავში. დასაწყისებზე ერთ კიდე აგრძელებთ ამაზე თხრობას, გამახსენდა ვირჯინია ვულფის მისის დოლოვემ გადაწყვეტა რომ ყავილებს თავი იყიდა, ესეც საოცარი დასაწყისია. და ასევე ტოლსტოის ყველა ოჯახი. ხო, ესეც და სხვა შორის 99 ფრანკიც, აი თუ შეიძლება უბრალოდ მერე მაგასაც რო შეეხოთ. კი ბატონო, ოკეი. ძალიან პიარზე ორიენტირებული და ნუ ბევრ ესე თქვა ხრიქს იყენებს ან ბატონო. კი, თუ გავითვალისწინებთ, რომ ციგნიც ამაზეა, ცხადია და ჩავიდან ბოლომდე. ავტორს ალბათ ბევრი აქვს ნაფიქრი იმაზე, ციგნი რაზეც არის ის ეგრეთ წოდებული ხერხები, რომ გამოიყენოს ასე ვთქვა წერის პროცესში. ორივე დასაწყისში გეთანხმებით, ყველა ბედნიერი ოჯახი, ყველა ბედნიერი ოჯახი ერთმანეთს გავს, ყველა უბედური ოჯახი უბედურია თავისებურად, ხო? ეს აბსოლუტურად გენიალური დასაწყისი აქვს მას. არჩეული და ჩვენ ცხადია მე პირადად მიჩნდება ისეთი განცდა რომ კი ყველა ბედნიერი ოჯახი ერთმანეთს გავს, ყველა უბედური თავისებურად უბედურია და ჩვენ ახლა მოვისმენთ აბავს სწორედ აი ამ უბედურ ოჯახს და ეს უკვე ყველაფერს მეუბნება მე და ძალიან დიდი მწვერვალია ასე ვთქვათ რა ქვია წერის ოსტატობაში ამაზე არ ვდავთ მაგათიეთ გამორჩა ეს დასაწყისი და ძალიან სწორი მინიშნება იყო რომელიც თქვენ გააკეთეთ ირმა რაც შეეხება ხო მარკესი ჟურნალისტი იყო მეგობრებო იურიდიული განათლება ჰქონდა მაგრამ დასაწყისში უფულობის პერიოდში სანამ ასე ვთქვათ ლიტერატურაში დააფასებდნენ ის იყო ჩვეულებრივი ჟურნალისტი და მინდა გითხრათ რომ ჟურნალისტური მოღვაწეობის პერიოდში გაბრიელ გარსია მარკესი იყო დევნილი მათ შორის თავის სახელმწიფოს მხრიდან ქვეყანა ჰქონდა დატოვებული მისი რომანტიკული ამბავით სწორედ აი ამ დევნილობის პერიოდს უკავშირდება და დიდი ამბებია ჩვენ მარკესზე შეგვიძლია საერთოდ ცალკე ლექცია ცალკე შეხვედრა გავაკეთოთ სიამოვნებით მე ხუძე ლაპარაკი არასდროს არ მეზარება პირიქით ეს არის ადამიანი რომელმაც ჩემი ღმართმენთ მე სიზოცხლე მაჩუკა ძალიან რთულ მომენტებში და მე მისი მადლიერი ვიქნები ყოველთვის და არასდროს არ დავინანებ რომ მასზე ძალიან ბევრი ჩემი აზრი წარმოუთქვა და ჩემი აზრი მასთან მიმართებაში არის ძალიან ამაღლებული ყოველთვის. როდესაც ჩვენ ამბებს ხვებით ჩვენ წინასწარ გვაქვს მომარაგებული ასე ვთქვათ ყველა ის მედლი ინფორმაცია რაც უნდა მივაწოდოთ ჩვენს მკითხველს ან მსმენელს. ცხადია, ჩვენ ვიცით რაზე ვწერთ. ჩვენ გვაქვს ამბავი მომზადებული ჩვენ საკუთარ ცხოვრებაზე. აბა ეხლა გულახდილათ, თქვით რამდენს მიგაჩნიათ, რომ თქვენ ცხოვრებაზე საინტერესო რომანი დაიწერებოდა. აჰა, ყველას ესე მიაჩნია, რომ საინტერესო რომანი დაიწერებოდა მის ცხოვრებაზე. კი, ეს შეიძლება ასე იყოს.
შეიძლება ასე არც იყოს და ჩვენი ილუზია კაცმა არ იცის. ვერავინ ვერ დაგვიმტკიცებს ამას, მაგრამ მე ღრმად ვწამს, რომ ჩვენს ცხოვრებაში ჩვენ ყველა ჩვენგანს მინიმუმ ერთი ამბავი მაინც გვაქვს ისეთი, რომელიც მოყოლას იმსახურებს. მართლა კარგი ამბავი. და როდესაც ამ ამბის მოყოლას გადავწყვეტ ხოლმე, ჩვენ გვაქვს სტუნება, რომ რაღაცა გვერდითა რაღაცებიც მივაყოლოთ. მაგალითად რუტინაში გადავეშვათ, დავასახელოთ თარიღები, მოყვეთ უფრო მეტ დეტალს, მოყვეთ ამბებს, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ კითხვას აი ამ ჰიპნოზიდან გამოიმას. ამბის თხრობაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის მაგრატელი. უნდა ადგეთ და თავიდან ბოლომდე უნდა შეელიოთ იმას, რაც შეიძლება რომ არ იყოს საინტერესო თქვენი კითხველისთვის. გარკვეულწილად ამბის თხრობა, როგორც ნილ გეიმანი ამბობს, ეს არის ნისლიან ამინჩი, მანქანი ციარული ცალი ფარით. როცა ცალი ფარი გიმუშავებთ მხოლოდ. რას გულისხმობს ახლა ეს ნათქვამი? ეს ნათქვამი გულისხმობს იმას, რომ თქვენ წერის პროცესში მიუხედავად იმისა, დაგეგმილი გაქვთ, რას დაწერთ, თუ ბოლომდე არ გაქვთ დაგეგმილი, მაინც მიხვებით, ასე ვთქვათ, რაღაც იცით, მაგრამ რაღაცებს ნერნელა იგებთ თქვენ თვითონვე. მაგალითად იცით, რომ თქვენ უნდა დაწეროთ ამბავი თქვენს მეზობელზე, რომელიც ყოველ დილით დგება, აჭმევს მტრედებს, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ საჭმელი აქვს ცოტა, მერე ჩადის, კვებავს ძაღლებს, მიუხედავად იმისა, რომ საჭმელი ცოტა აქვს, და ბოლოს გადის და, არ ვიცი, სადღაც ფულს რაღაცით შოულობს. ეს ახლა არ არის მაინცდამაინც განსაკუთრებული ამბავი. აჰა, კაი რა, მე რა, ყველა მისი. მაგრამ ეს ამბავი შეიძლება შემოვატრიალოთ ისე, რომ ის გახდეს საინტერესო. ხო, ყველანი უხვდებით, რომ ყველა ამბავს შეიძლება რაღაც ისეთი დავურთოთ, რაც საინტერესოს გახდის მას. ამას ჩვენ ვახწერთ იმით, რომ ჩვენ ვმაღლდებით ჩვენ გამოცდილებას. როცა წეგან ვიკითხე, რამდენ თქვენგანს მიაჩნია, რომ მის ცხოვრებაზე საინტერესო რომანი დაიწერებოდა მეთქი, ვიგულისხმე ის, რომ ჩვენი ცხოვრება საინტერესო დასაწერი გახდება მაშინ, თუ კი ჩვენ შევძლებთ, რომ აი ამ ცხოვრებაზე და რეალურ პრაქტიკაზე ოდნავ მაინც ავმაღლდებით. და ამაში ჩვენ გვეხმარება კითხვა, რომელიც დაისმის შემდეგნაირად: რა მოხდებოდა თუ? ასე მაგალითად. ეხა წარმოიდგინეთ თქვენ, შედიხართ მაღაზიაში, თქვენ უკან დგომი ადამიანი, თუნდაც აი ამ პანდემიის დროს, როცა დისტანცია უნდა დაიცვათ, თქვენ უკან დგომი ადამიანი ზურგზე გადებთ ხელს, არ შეიძლება ამ მომენტში, ხო, ყველა ნუტობთ, რომ ეს დაუშვებელი, ზურგზე გადებთ ხელს, თქვენ ბრუნდებით და გეუბნებათ ეს ადამიანის შემდეგს, რომ თქვენ აყვანილი ხართ, არ ხართ თქვენი მშობლების ნამდვილი შვილი, მერე ბრუნდება და მიდის. ვერ მისდევთ, რიგს დაკარგავთ, თანაც უნდა გაიკიდოთ, ვერ მხვდებით რა ხდება. და აი ამის მერე თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ ააშენოთ ამბავი. მთავარია, რომ დაისვას კითხვა: რა მოხდებოდა თუ? რა მოხდებოდა თუ მე ვიღაც მეთხოვდა, რომ შე მე აყვანილი ვარ? რა მოხდებოდა თუ კი ავტობუსში შევხვდებოდი მკვდარ დევიდ ბოუის? რა მოხდებოდა თუ კი მონიკა ბელუჩი დამირეკავდა და მეთხოვდა, რომ ჩემთან სექსი უნდა? რა მოხდებოდა თუ კი ვინსენ კასელი, რა ქვია, ფეისბუქზე მომწერდა, რომ 100 ლარი ჩამირიცხეო? რა ვიცი, 1000 ამბავი არსებობს. 1000 თუ შეიძლება დაისვას ამბის თხრობისას. და მე ეს არის ის, რაზეც ჩვენ შეგვიძლია, რომ ჩვენი წარმოსახვა განვავითაროთ. ჩვენი წარმოსახვა ჩავრთოთ თავიდან ბოლომდე. ყველა დანარჩენ კომპონენტს ამბის თხრობაში აქვს თავისი წესი. არის რაღაცები, რასაც ვერ ისწავლი. არის რაღაცები, რაც მაგალითად შოთა რუსთაველს არ უსწავლია, როგორ იწერება ამბავი. არც ვაჟებშაველას არ უსწავლია, როგორ იწერება ამბავი და არც დავით კლდიაშვილს. მაგრამ დავით კლდიაშვილმა საოცარი ამბები დაწერა.
მაგრამ არის ისეთი რაღაცები, რაც ხელსაქმის ამბავში, ხელობის ამბავში შეგვიძლია რომ ისწავლოთ. ეს არის დიალოგების წერა, ეს არის კონსტრუქციის აგება, როგორ შეიძლება რომ რომანში ავაგოთ კონსტრუქცია. როგორ შევქმნათ პერსონაჟები, რაზე გავამახვილოთ ყურადღება პერსონაჟების შექმნისას. ყველანი თანხდებით რომ პერსონაჟები არიან ჩვეულებრივი შვილები. თქვენ ახლა ხართ ყველანი შვილები და ალბათ საკუთარ თავში რაღაც პერიოდის შემდეგ აღმოაჩინეთ რომ გჭირდებათ თავისუფლება. მშობლებმა ან მშობელმა ან რა ვიცი მეურვეებმა გაგზარდეს, გაჭამეს, ჩაგაცვეს, სკოლაში მიიყვანეს, განათლება მოგცეს და რაღაც პერიოდის მერე თქვენ გადაწყვეტეთ რომ დამოუკიდებლად გინდათ რომ ყველაფერი აკეთოთ. აი ზუსტად ასეთი მიმართება აქვს ერთმანეთთან წერალს და მის პერსონაჟს. ზუსტად არაფრით არ განსხვავდება. თქვენ ქმნით პერსონაჟს, სახელს აძლევთ, გვარს აძლევთ, წინა ცხოვრებას უფიქრებთ, ცხოვრებას უცხოვთ. აი ამ ხასიათს ხო შევქმნით, მე ან განათლებას აძლევთ, ან გაუნათლებელს ტოვებთ. მნიშვნელობა არ აქვს. ზრდით აი ამ პერსონაჟს. და რაღაც პერიოდის მერე აი ამ პერსონაჟს უნდა თავისუფლება. და თქვენ თუ კი კარგი ავტორი ხართ, ამ თავისუფლებას თქვენ მას არ შეუზღუდავთ. არამედ უბრალოდ მიყვებით და დააკვირდებით, როგორ უნდა მას განვითარება. საით მიდის. სწორედ ამას გულისხმობს ნილ გეიმანი, როცა ყვება რომ წერის პროცესი რამდენად გათვლილიც არ უნდა გქონდეს ყველაფერი წინასწარ, აბზაციდან აბზაცამდე, თავიდან თავამდე, დასაწყისიდან დასასრულამდე, მაინც წერის პროცესი ეს არის ნისლია ნამინჩი იმ მანქანის სიარული, რომელსაც მხოლოდ ერთი ფარი უმუშავებს. რაღაცას ხედავ, რაღაც იცი, მაგრამ რაღაცა შენთვისაც კი უცნობია. და ამ როცა ამბავს ხმნი, ხა მე რაღაც ასე ვთქვათ, საკუთარ თავს რა თქმა უნდა მწერალს მე ვერ დაუძახებ. უბრალოდ ამბების მოყოლა მიყვარს, მაგრამ ნუ რაღაც მოთხრობებიც და მოთხრობებსაც წერ ხოლმე და რაღაც მარკეტინგშიც საქმიანობ, სცენარებსაც უწერ რაღაც კომპანიებს და საკუთარ თავს ვაკვირდები, რომ ჩემთვის ბევრად უფრო საინტერესოა ამბის მოყოლა იმ შემთხვევაში, თუ კი ძირითადი მომენტები ვიცი, რა უნდა მოხდეს ამ ყველაფერში, რა ვითი დამთავრდება ეს ყველაფერი. მაგრამ ნელ-ნელა მე თვითონაც ხედავ, უფრო სწორად ბჭალებში გამოვიყენებ ამ თქოს, მე თვითონ ვკაიფობ იმაზე, როგორ შეუძლია რომ პერსონაჟმა თვითონ წამოიძახოს რაღაც სიტყვა. ხო? რაღაცა დიალოგს წერ და ხვდები რომ ის პასუხი რომელიც თქვა აი ახლა პერსონაჟმა, ეს შენი არ არის, იმის ნათქვამია. რა თქმა უნდა ეს გამომდინარეობს იმ ხასიათიდან რომელიც მე მივეცი მას. მე მოვუგონე მას რომ ის იქნებოდა ძველი ბიჭი, რომელიც აი ახლა გუშინ წინ მობრუ გამოვიდა ციხიდან და ცხადია ეს ტერმინოლოგია რომლითაც მან უნდა ილაპარაკოს. ჩემი მოფიქრებულია, იმიტომ რომ ეს ტიპი ვერ ილაპარაკებს ლიტერატურული ქართული ჟარგონი საჭიროა მის ლექსიკაში, მაგრამ მისი პასუხია ხუმრობა, ხანდახან ჩემთვისაც კი კარგია ხოლმე და მეც მეცინება. მიუხედავად იმისა, რომ კი მე მომიფიქრე ჩემი ხელებით იწერება, რომ აქედან მოდის, გამოივლის და ხელებით ითებს და მე გადადის კომპიუტერში. ჩემი მოფიქრებულია, მაგრამ თქვენ ჩემი მოფიქრებულიც არ არის. არამედ ეს არის ნაყოფიერი პასუხი შენ შრომის მოყარეობაზე და იმაზე, რომ შენ ისეთი პერსონაჟი გამოძერწე, რომელსაც ნერნელა უკვე შეუძლია რომ თვითონ იფიქროს და რაღაცები ქნას, რაღაცები მოიმოქმედოს. ეს იოლი არ არის, მეგობრებო. ამბის თხრობას ყოველთვის უნდა მივუდგეთ ძალიან დიდი პასუხისმგებლობით, იმ მხრივ რომ მას ჭირდება ძალიან ბევრი მარცხი. ერთადერთი გზა, რითი შეიძლება რომ შენ გახდე ავტორი, მწერალი გავივიწყოთ სიტყვა, ერთადერთი გზა არის მხოლოდ წერა. სხვა გზა ამის არ არსებობს. და მე აქედანვე შემიძლია მოგცეთ პირობა, რომ ეს არის გზა, რომელშიც თქვენ აი წარმოდგენაც კი მიჭირს იმდენჯერ დამარცხდებით. ეს იქნება მარცხის კასკადი, მაგრამ ნელ-ნელა თქვენ დამარცხებით კიდევ უფრო უკეთ და უკეთ. უკეთ და უკეთ. შეიძლება რა თქვით? ძალიან დიდი ბოდიში, რომ ისე გაწყვეტინებთ. უბრალოდ
რჩევა მინდა პრაქტიკული თვალსაზრისით კითხოთ, რაც კი დამიწერია, ძირითადად ერთი ამოსუნთქვით გადმომიტანია ფურცელზე, ანუ ძირითადად მოკლე ჩანახატები ან რაღაც პატარა ლექსები. ძალიან, ანუ წლებია, რაც თავში მიტრიალებს გარკვეული პერსონაჟები, რაღაცები დამიწყია მცდელობა მქონია, მაგრამ გაუჩერებულა. Ai ari rai amis rai mesiti. Echa, nu, plus is momenti macro, ძალიან ბევრი რაღაც მაყარია თავზე და თავისუფალი დრო ამ კუთხით რო ფიქრო განმარტოვდე, ცოტა ნაკლები მაქვს. Ერთი ფაქტობს, სადმე წავიკითხო, პერსონაჟები ახსენე, პერსონაჟების წერაზეც და აი სად შეიძლება ანუ რა მადლობა. მოგახსენებთ. Okay. მეგონი ყველასთვის იქნება ეს საინტერესო. უამრავი სხვადასხვა ტიპის მიდგომა არსებობს მწერლებში, როგორია თავად წერის პროცესი. ხო? სალმან რუშდი ამბობს ეს რამაცას. მე როცა დილით გავივიძებ, სანამ აბაზანაში შევალ, პირს დავიბან ან ყავას დავლებ, ეგრევე ვჯდები კომპიუტერთან, ეგრევე სანამ აი ბარბაცით დავდივარ, ნახევრად ზომბი ვარ, ეგრევე ვჯდები კომპიუტერთან და ვიწყებ წერას. და როდესაც მივხვდები, რომ ამბავი დაიძრა, მაშინ უკვე შეიძლება ყავის დალევა, ან აბაზანაში შესვლა. იმიტომ რომ ძილიდან შენ მოყვება რაღაც ქვეცნობიერი ამბავი, რომელიც ძილში გამოყვა და მაგია, რომელიც შეგიძლია რომ უცებ უნდა წამოიღოლ, ან ხასიათი წამოიღოლ. იგივე გაბრიელ გარსია მარკესი, რომელზეც ჩვენ წეღან საუბრობდით, ის ამბობს ეს რაღაცას. მე არასდროს არ ვასრულებ წერას, დღევანდელი ნაწილის წერას, მაშინ ბოლომდე არ ვასრულებ. არ ვასრულებ, იმიტომ რომ ხვალ ვიცოდე რითი დავიწყო. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ იცით როგორ როგორ სწხოს ხელს თქვენი პერსონაჟი მეორე პერსონაჟს. მაგრამ აი ამ ეპიზოდს არ წერთ. და იტოვებთ ხვალისთვის, იმიტომ რომ ხვალ, როცა დაჭდებით თქვენ საწერ მაგიდასთან, ამ ბლოკნოტთან ან კომპიუტერთან, იცოდეთ რომ იცოდეთ საიდან დაიწყოთ. და აი ცარიელ ვორდის, ცარიელ ფურცელთან გაშტერებული ჯდომა არ მოგიციოთ. თქვენ რაც ახსენეთ, პერსონაჟები მიტრიალებს თავშიო, მრავალი წელიაო. ეს არის ყველა მწერლის სენი. აბსოლუტურად ყველა მწერალს თავში აქვს გამოჭედილი სხვადასხვა პერსონაჟი, რომელიც დუხს და გადმოდუხს და ვერ გადმოდიან. ვერ დაიბადნენ ჯერჯერობით, ხო? ეს არის აბსოლუტურად ყველას დაავადება და თქვენ არ ხართ ამ ხრივ გამონაკლისი, რა თქმა უნდა. ცხონებული ნიკოლოზ გოგოლი, ძალიან დიდი უკრაინელი ავტორი, ამბობდა ეს რაღაცას. როცა ციგნს დაწერო, ხუთი წელი არ უნდა შეეხო საერთოდ. ხუთი წლის მერე მიუბრუნდიო, გადაიკითხეო და თუკი ვარ გარამედ, მაშინ შეიძლება მისი დარედაქტირებაო. ტოლსტოი, რომელიც წეღავს ჩვენ ვახსენეთ, ამბობდა ესეთ რაღაცას. ადამიანმა უნდა წერო მხოლოდ მაშინ, როცა არ შეგიძლია რომ არ წერო. ხო? მაგრამ ეს ოქსიმორონია, თანამედროვე მწერლობაში ესეთი რაღაც არ არსებობს. სინამდვილეში რომანი ეს არ არის ჩანახატების წერა. მოდი შევეგუოთ ამ ფაქტს. ჩანახატები, პოეზია, ეს არის სხვა ჟანრი ლიტერატურისა. რომანი ეს არის სადურგლო საქმე. ეს არის ტიტანური შრომა, რომელსაც ავტორი წერს. და ის მოითხოვს ყოველდღიურ დისციპლინურ მუშაობას. სტივენ კინგი, რომელიც კონვეირად ითვლება, თუმცა ნამდვილად არ არის ცუდი ამბის მთხრობელი. სტივენ კინგს აქვს ასე ვთქვათ საკუთარ თავთან დაწესებული ლიმიტი, რომ მან დღეში უნდა დაწეროს 2000 სიტყვა და არა ნაკლები. და მისთვის მნიშვნელობა არ აქვს, აი ამ 2000 სიტყვიდან გამოადგება ერთი აბზაცი თუ გამოადგება ერთი წინადადება. მან აუცილებლად უნდა დაწეროს მხოლოდ იმიტომ, რომ პროცესს არ გადაეჭვიოს. და როდესაც ცუდად წერს, აი ამ დროსაც კი შეიძლება რაღაც კარგი ახალი ამბავი მოუვიდეს თავში. თქვენაც მკითხეთ, ამასთან დაკავშირებით არსებობს ძალიან ბევრი მასტერკლასი. მარგარეტ ეტვუდით დაწყებული, არ ვიცი, ყველა სახის ავტორი არსებობს, რაღაც
Kačne როგორი სახის ლიტერატურა გიტაცებთ თქვენ ხო? აზე მარგარეტ ეტუდით დაწყებული, ნილ გეიმანით გაგრძელებული და პეტერსონით დამთავრებული. ყველას მასტერკლასი არსებობს ამ თემაზე. Მაგრამ გაითვალისწინეთ, თქვენ აი ამ მასტერკლასების ხურების შემდეგ შეიძლება გარკვეულწილად იმედგაცრუებული დარჩეთ, თქვენ იმიტომ რომ ცუდი რჩევებია. Არამედ მთავარია რომ თქვენ ამ რჩევების მოსმენის შემდეგ შეძლოთ საკუთარი თავი აიძულოთ და ბევრჯერ დამარცხდეთ. Garantias gadlebt, ro tuki tkven ai am personazhebis gadmoze gadmotanas sheezdebit purtselze, purtselze, wordis purtselze. Tkven zalyan bevr tsut purtsels gaaget, zalyan bevr tsut purtsels datset. Mara es ganacheni ar ari. Me qovel dghiurad tser uamrav tsud abzats, romazets gulis reva meçqeba tsakitvis shemdeg. Magram es arapers arnishnavs. Es arnishnavs imas ro აქედან რაღაც ვერ გამოდნება. აქ ამორჩილაძე საუკეთესო ქართველი თანამედროვე ქართველი ავტორი, საუკეთესო თანამედროვე ქართველმა ავტორმა თავის ერთ-ერთი შედევრი ძველი გულებისა და ხმლისა დაწერა ზუსტად ორ კვირაში. მეტი არ დაჭიროებია. მაგრამ მანამდე მან იფიქრა, ხო? მთავარი პროცესი მე თუ მკითხავ, აი ახლა მიმდინარეობს თქვენ თავში. და თუ კი გონიათ, რომ ეხ აი ახლა აი ამ მომენტში თქვენ რომანს აწერთ, ძალიან ცდებით. იმიტომ რომ სინამდვილეში ეს პერსონაჟები იძერწება და დუღილის ტემპერატურა ლიტერატურაში არსებობს. ლიტერატურა სინამდვილეში ფიზიკის კანონებს ემორჩილება, მეგობრებო. ემორჩილება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ როდესაც გაუსაძლისი გახდება მათი დატევა თქვენ ტვინში, აი ამ პერსონაჟების დატევა ღამე წამოგაგდებთ საწოლიდან და გაიძულებთ რომ მათ შესახებ რაღაც დაწერთ. იმიტომ რომ ეს უბრალოდ გაუსაძლისი იქნება. კი თქვენ ძალიან ბევრი მარცხი გელით აი ამ პერიოდში, მაგრამ ეს უნდა დაკომპენსირდეს თქვენი შრომის მოყარეობით. და იმით რომ რაღაც გარკვეული დრო აუცილებლად გაატაროთ ხოლმე ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ საწერ ინსტრუმენტებთან, ანუ ლოგოს ძალიან დიდი. ხო, ასე შეგვიძლია. კი, ასევე masterclass.com-ი თუნდაც ეხლაც მახსენდება, ეს არის masterclass-ების საიტი, სადაც იმისა წერლებს აქვთ, წერის თალკე კურსები არსებობს, ანუ 10-მდე კურსი აქვთ, ასე ვთქვა და შეგიძლიათ აი აქ ნახოთ, თუმცა ბევრი უფასო კურსიც არსებობს. კიდევ ერთხელ გიმეორებთ. წესების რაღაცა ხულიო კორტას არს რომ გაეთვალისწინებინა წესები ის კლასობანას ნამდვილად ვერ დაწერდა ამას გარანტიას გაძლევთ მე თუ კი შეიძლება რომ აი ესე წარსულ დროში თურმეობიჩი რაღაცა ისინი გარანტიები მოგცეთ მაგრამ ელემენტარულ დისციპლინას სამუშაო პროცესის განოხიერების თვალსაზრისით ელემენტარულ ხრიკებს როგორ შეიძლება რომ თქვენ წამოაგოთ თქვენი მკითხველი კაუჩზე ასეთ რაღაცებს რა თქმა უნდა იპოვით აი ამ masterclass-ში მაგალითად ვიღაც არ ვიცი გირჩევთ რომ მოდით დაიწყეთ ეს სასპენსი თქვენი თხრობა რომ თქვენმა პერსონაჟმა თქვას რომ ჩემი ცხოვრება შეიცვალა გასული წლის 24 მარტს მას შემდეგ მე არასდროს აღარ ყოფილვარ სადღაც და მე მიივიცხოს ეს ნათქვამი და გადავიდეთ ამ მსხრობაზე და შენ იცი რომ მსხრობაში რაღაცა მნიშვნელოვანი მოხდა, მაგრამ ჯერ არ გაგიმხელს. მაგრამ შენ დარწმუნებული ხარ რომ ეს ავტორი ადრე თუ მიან გეტყვის რა მოხდა მსხრობაში. ვიღაც მოკლა და გამოიქცა, ვიღაც გალახა, ვიღაცას გული ატკინა, თვითკვლობაცა და რა, არ ვიცი, მაგრამ ის აი ამ კაუჩს გაძლევს, ხო? ესეთი ხრიკები არსებობს. მაგრამ დამერწმუნეთ რომ თუ კი თქვენ გონებაში ამბავ რომლის მოყოლაც გინდათ საკმარისად არის დალაგებული და დაწრეტილი ასე ვთქვათ თქვენ ამას საკუთარი ინსტინქტითაც მიხვდებით მარტო რჩევებით ფორმულით დაწერილი თუ მას რაღაც ვნება არ ახლავს აი ამ ციგს ცოტა რთულია ამ შემთხვევაში კარგი ამბის დაწერა კარლოს ფუენტესი რომელმაც თავის საუკეთესო რომანი დაწერა თუ არ ვიცი 24 წლისა იყო 24 წლისამ დაწერა არტემიო კრუსის სიკვდილი მე 24 წლის ასაკში
საერთოდ ის არ ვიცოდი რა მინდოდა ცხოვრებაში და შეიძლება ომლეთს ვერწოვდი საგანძრისად და რაღაც პოინტეს მან დაწერა აი ეს გენიალური რომანი ეს განსხვავება ვიღაცას უფრო ადრე ადრე წრიტება ისა მაგოდ ის იყო გაბრაზებული აი თვალისწინ კარლოს პოინტეს იყო საშინლად გაბრაზებული როცა ეს რომანი დაწერა არიან წერლები ჩარლზ ბუკოვსკი მაგალითად 58 წლისამ დაიწყო 58 წლისამ წერა უმბერტო ეკო როცა მხატვრო ლიტერატურაში წავიდა 58 წლის იყო ა ნუ შეგაშინებთ ის რომ რაღაც გიგვიანდებათ რომანი არის ის მიმართულება რომელსაც ბევრი შრომა ჭირდება თუ არა დაარსებობს აი ეს ისინი რა ქვია მასტერ კლასები და მიყავით ხელი არ არის პრობლემა მაგას ხო მეგობრებო და იმის თქმა მინდოდა დასასრულს რომ სანამ თავის შეკითხვებზე გადავალთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეფექტიანი დასასრული ყველანი ხვდებით რომ არის დასასრული არის ის რამაც თქვენი მკითხველი როგორც მინიმუმ რაღაც პერიოდის განმავლობაში აი ამ ატმოსფეროში უნდა ამყოფოს ანუ ჯერ ცოტა ყბადაუტოს ღია და მერე როცა ამ ციგნს დახურავს მიხვდეს რომ ჯერ აქ უნდა ყოფნა მაინც და მაინც არ უნდა თქვენთან განშორება რაღაც პერიოდის განმავლობაში ეფიქრება ამის შესახებ რაღაც პერიოდის განმავლობაში ზეგავლენას განიცდის ამისა რაღაც პერიოდის განმავლობაში ცდილობს ისე მოიქცეს ან ისე ილაპარაკოს როგორც თქვენი ამბის გმირი იქცეოდა თქვენ გაქვთ ამის ძალაუფლება ვისაც ამბის თხრობა გიყვართ ამის ძალაუფლება ხელში გაქვთ გაგაჩნიათ თქვენ ასევე გაგაჩნიათ რაღაც ზედმეტი ძალაუფლებაც რომელიც კეთილად უნდა გამოიყენოთ გურამ დოჩანაშვილი ამბობს ეს რაღაცას რომ ყოველი ციგნის საკითხის შემდეგ ადამიანი უნდა გახდეს იმაზე კარგი ვიდრე იყო მე ამის ამჯერა შეუძლებელია რომ ციგნმა ხა მაინც და მაინც კარგი გაგხატოს მე წამიკითხავს ციგნები რომელსაც რომელსაც გამაუბედურა და უფრო ცუდი გამხატა ვიდრე ვიყავი მაგრამ შემცვალა ციგნი ღირებულია ალბათ იმ შე ტექსტი ზოგადად ღირებულია ალბათ იმ შემთხვევაში თუკი ის გწვლის რაღაცას გასწავლის რაღაცა უფრო რაღაც მკაც კაფიო ემოციას გაძლევს ხო? მე რა თქმა უნდა დასასრულებზე არ ვილაპარაკებ, მარტო იმის გამო რომ სპოილერი არ გამომივიდეს, თუმცა ლიტერატურის ისტორიაში და ამბების ისტორიაში მოიძებნება უამრავი ისეთი დასასრული, რომელიც თქვენ გაიძულებთ, რომ ძალიან დიდი ხნის, შეიძლება წლების განმავლობაში დაგტოვოთ თავის ემოციაში. ხო, ეს იყო და ეს რაც მინდოდა რომ ამბის თხრობა შეიძლება მე გამექცა აზრი მაგრამ მე მგონი რომ რაღაც ძირითადი რაღაცები ის თქმაც მინდოდა ამის თხომასა დაკავშირებით თქვი თუ კი გაქვთ შეკითხვები სიამოვნებით უპასუხებ თუ კი არ გაქვთ შეკითხვები არც ეგ არ იქნება პრობლემა